ვიღაცისთვის ეს შარფი ერთი პატარა დეტალია. შეიძლება ასეც ითქვას, მაგრამ ალბათ მეორე მე შეცვლის, როცა დავამატებ, რომ ეს რობერტო კავალის შარფია. და ეს დეტალი ჩემთვის პირადად სრულიად საკმარისია ვთქვა, რომ მე დღეს ყველაზე სექსუალური, ყველაზე მიმზიდველი და ყველაზე ლამაზი ქალი ვარ. ეს მთლიანად რობერტო კავალის დამსახურებაა. ალბათ სწორედ იტალიური სისხლის დამსახურებაა, რომ რობერტო კავალის ქალი ყოველთვის ყველაზე სექსუალურია, ყველაზე მიმზიდველი და ეშხიანი. ნუ დარჩები შეუმჩნეველი. სწორედ ასეთი დევიზი აქვს გამბედავი ქალბატონების საყვარელი დიზაინერის პერფიუმს, რომლის სტილსაც მომენტალურად თუნდაც animal printed სამოსი თამოიცნობთ. საერთოდ ქალბატონები, რომლებიც არიან უფრო ამბიციური, ამაყი, ენერგიული და მისდევენ მსოფლიო მოდას, ფიქრობ, სწორედ ესეთი ქალბატონები ირჩევენ რობერტო კავალის სამოსი. იმიტომ რომ რობერტო კავალის სამოსი არის სწორედ სამოსი, სადაც შეუმჩნეველი ვერასოდეს ვერ დარჩები, თუნდაც აი იმ დიზაინის გამო, რომელიც მისი მთავარი ხელწერაა. ესე რობერტო კავალი თვითონ როგორც აღნიშნავს, ეს არის ისეთი ჯადოსნური არომატი, რომ აი ამ ჯადოსნურ ბოქსში მოთავსებული ერთი წვეთიც კი საკმარისია იმისთვის, რომ ქალი იყოს კიდევ უფრო სექსუალური და მისი სლოგანი ეს გახლავთ, არ დარჩე შეუმჩნეველი. ასევე მინდა ხაზე გაუშვა ფლაკონის ორიგინალურობას, ანუ ეს გახლავთ თვითონ რობერტო კავალის ინიციალები ხელწერა. არა, ეს რობერტო კავალის ბოლო კაბა არ არის სამწუხაროდ, მაგრამ მისი დიზაინით შექმნილი კაბა არის და ძალიან მომწონს. ციცაკისა და ფორთოხლის ყვავილის სურნელით გაჯერებული სუნამა მომენტალურად მიიპყრობს მამრობითის კესის ყურადღებას და თუ არ მიიპყრობს, ეს მხოლოდ მათი ყნოსვის ბრალი იქნება. ხო, შეიძლება ერთი წუთი წარმოვიდგინე რობერტო კავალის მუზად. აი, მითხო მუზა ვარ, ვზივარ ამ ბექვის და ლეოპარდის ინტერიერში. მაქს სუნამოს, რობერტო კავალის ახალი სუნამოს სინჯი, რომელიც ძალიან მომწონს და იმედი მაქვს, რომ სუნამოც მექნება. და შესაბამისად თავს გძნობ როგორ ქალად, იცი? აი, ვიქტორია ბექემს როგორი ის ქონდა ნიკნეიმი? ფორშ, ხო? ანუ აი ესეთი ფოშკალი ვარ რა. ფან ფატალ. ვინც მოდაში ერკვევა ნამის მიხვდება და ეს ყველა რობერტო კავალია. ხა რაც ნახე, ახალ არომატზე ნამდვილად გამორჩეული სუნა მოკ და არ ამერევა ნამდვილად. ველური, ცოტა აგრესიული და ძალიან შარმიანი. ისი პარიში, რომ თითოეული სიახლის წარდგენა იდეალურად გამოსდით, ამას უკვე კარგახანია მიხვდით. არც ის გაგკვირვებია, რომ რობერტო კავალის სუნამო ქართულ ბაზარზე დიზაინერის ჩვეული სტილით მოწყობილ კუთხეში გააკეთეს. გლამორი, სიძლიერე, მიმზიდველობა. ეს რობერტო კავალია, სწორედ ასეთი ტიპის ქალბატონების საყვარელი დიზაინერი. და თუ მისი თაყვანის მსმლების რიგებს ჯერ არ შემატები ხართ, სცადეთ მაინც და ნუ დარჩებით შეუმჩნევლები. Roberto Cavalli, the new fragrance for her.